საქართველოს ეთის საზღვრის დაღესტნის მონაკვეთთან ლოპოტას ხეობაში სპეცოპერაცია გრძელდება წუხალ გვიანღამით ლოპოტას ხეობიდან მხოლოდ რამდენიმე სამხედრო ავტომანქანა გამოვიდა ხეობაში შესასვლელი გზა კვლავ ჩაკეტილი აქვს პოლიციას გუშინ გამთენისას 6 დღის წინ გაუჩინარებული ახალგაზრდებიც დააბრუნეს სოფელში სიწყნარია გუშინდელ მოღავემაც 7 და ჩაერა დღესაც ხედავთ რომ ჩვეულებრივ გრძელდება ცხოვრება ტრანსპორტი მოძრაობს ხალხი მიდის თავიანთ საქმეზე უკამბრუნდება და მეტიც მე მინდა გითხრათ რომ ამ მდგომარეობის გამო რაც შეიქმნა ჩვენს ხეობაში კი არ გავიდა ხალხი სოფლიდან პირიქით ვინ ცხოვრობდა ქალაქში ვინ ცხოვრობდა მეზობელ რაიონებში სულ დაბრუნდა სოფელში და ამით სოლიდარობა გამოუცხადა ყოფებს